citrusoba, arăși sopris meornăubis ertertit ampani dargie. Regiunea smasahlubis, gargoul naționalistului mandarini, și musaulis practicul la dertertit scaroa. Kitroze rebulobentuara, maximalul sargebat, ce înspiră obiectiv, citruse permerebi, specialiste su arcopiti pasuhiaut. Mizezi beuria, maceri agrotehnicuri, honizie bebizda, agrobiznesi sarasura țarmoiba. Preciun ce este vid gaciunut, rogorce ileba, meti sargebelis nahua, musaulis raudenobrevi, de haris hobrui maciunelebis gazerdis gzit. Acum gândi au niște notrăm cu el la monat semirul să-ți gadă țema și mă uiuant, ca ei rusă euro ca și risedă s-o adonori organizație bizda finanțebit, citrusis darg și ceata rebulcului observnuba. Așa se tau de pirul în ahot, rogor hdeba mandarinis pasis pormireba. Realizații istuis m-am zadevoli citrusis na hopi originalita di dibisa. Standardul i dar standardul. Rogor ți ținați le bizgam od stile vaciuneps. Aceara și permerul meu urneu pe bizdidum ravlesova și matițele ormoți samudzea. S-a dat gada să mușaiubele în acop și adgan soret ormoți procent. Esimas nișnau strom tu perner spirobitat, mohaus atitona citrusi, misi ormoți procent de anul odhitona ara standardulia. Standardul mandarini rogor tresi bazar ze realizații istui saris gangotului, dar misi bahidan sa realizații o virebuleba maximum ormoți de atitetria. Noqanili ciprebis pirobebshi, adwili da saangarishevelia rom permeri standarduli naqopisgan 3000 lar. Holo arastandarduulisgan 800 lar shemosavals gabulobs, rats jamshi 3800 lar shiadgens. Es aris tipiuri saojakho meorneobis shemosavali, 10 tona mandarinidan impirobit, rodesats permeri mas baghidan qidis da ar gaachnia iseti damatebiti danakharjebi, rogoritsa shekhutvis ghirebuleba, transportireba, mushakhelis anasghaureba da sva. Rats albat dametankhvebit permeristvis arts tu ise sakharbielo shedegia. Განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს თანხა ოჯახის ერთადერთი შემოსავალია და ის ციტრუსის მომავალ სეზონამდე უნდა იმოფინოს. Ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ ალბათ ვერ თქვენგანს გაუჩნდა კითხვა ღირს თუ არა ძალისხმევის დახარჯვა ციტრუსის მოვლა პატრონობაზე. Ჩვენ ერთმნიშვნელოვნად პასუხობ დია ღირს, მაგრამ არა არსებულ პირობებში არამედ ციტრუსის მოსავლის რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების გაზრდისა და სწორი აგრობიზნესის წარმოების პირობებში. Ეს კი ბაღის მოვლით, სასუქებისა და პესტიციდების სწორად გამოყენებით, მოსავლის აგროვადების დაცვით აღებითა და საბაზროდ მომზადებით მიიღწევა. Როგორც უკვე აღნიშნეთ, მანდარინის მოსავლის რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების გაზრდა და აგრობიზნესის სწორად წარმოება ბაღის მოვლით, სასუქებისა და პესტიციდების სწორი და დროული გამოყენებით, მოსავლის აგროვადებში აღება შენახვითა და საბაზრო სახის მიცემით მიიღწევა. Ამდენ მანდარინის ხარისხსა და რაოდენობაზე ბაღის მოვლა და სასუქებისა და პესტიციდების გამოყენება, ხოლო მოსავლიდან მიღებულ შემოსავალზე მისი აღება, შენახვისა და რეალიზაციის წესების დაცვა ისახება. ამგვარად ჩვენი მიზანია ერთის მხრივ მიღებულ მოსავალში გავზარდოთ სტანდარტული მანდარინის წილი, ხოლო მეორე მხრივ ფასი მოსავლის ხარისხისა და რეალიზაციის პერიოდის გახანგრძლივების ხარჯზე. Მოდით ყველა რგოლი დეტალურად განვიხილოთ. Mandarinis baghis niadagisa da safaris moula mosavlianobis gazrdis ert-erti mtavari tsinapiroba. Imars tu is ertuli agrotekhnikuri ogonizebebis gatareba, romelebsats akhla chven gachvenebt, miegebuli mosavlis kharisxs mnishnevolnat gagizrdit. Mandarinis baghshi niadagis zedapiris martvis tekhnologiebidan gamoiqeneba mulchireba, safari kulturebis gashneba, pesuta sistemis dauzianeblat kultivireba, niadagis organuli sasukhebit gamoqveba da kargi drenajis uzrunalqoba. Ასევე აუცილებელია პერიოდულად მოახდინოთ ნიადაგის და მცენარის ქსოვილის ტესტირება, რაც მიწის საკვები ელემენტებით განოპიერების გეგმის ჩამოყალიბებაში დაგეხმარებათ. ბაღის მოვლისთვის უმნიშვნელოვანესია გასვლაც. მცენარის ვარჯის სათანადო და დროული ფორმირება წერებისა და დაავადებების გავრცელების რისკს მინიმუმამდე ამცირებს. აღნიშნულ აგროტექნიკურ ღონისძიებებზე დეტალური ინფორმაციის მისაღებად ფერმერებმა აგროსერვის ცენტრის ადგილობრივ საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურებს უნდა მიმართონ. მომსახურება აქ უფასოა და ხელმისაწვდომია. ეს გახლავთ ქობულეთის საინფორმაციო საკონსულტაციო განყოფილება, რომელიც შექმნილია უკვე წელიწადნახევარია. მისი მიზანია ფერმერებს გაუწიოს უფასო კონსულტაცია მათთვის საინტერესო თემებზე, კერძოდ აგრომომსახურების სფეროში არსებულ პრობლემებზე, რომელიც ფერმერ და იმ საკითხებზე, რომლებიც ფერმერს აინტერესებს. ეს იქნება პირადი გამოძახების საფუძველზე, ეს იქნება აქ ადგილზე მომსახურების საფუძველზე, ეს იქნება სპეციალური ლიტერატურის გამოყენებით თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აგროსერვის ცენტრში დღეისოდ მუშაობს 7 თანამშრომელი, რომლებიც ემსახურება ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე. Მე შემიძლია მოგისმინოთ იმ საკითხების შესახებ, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ისთვისაც თქვენ შეწუხდით და მოგზანდით დღეს ჩვენთან.
Mandarinis Mosaulis Harishobrevi de Raudonobrevi Machonevlovis Gazardistuis, Paris Molostan Erta de Aranaklib Nishnoloben Cheba Sasukevisa de Pesticidevist Orda Drul Gamokenebas. Maunevlovis din Abdegbrzola de Niedegis Kimiurishan Erta Vid Gamokoeba, scenariul suprojansas de Naopiers Hlis. Acearași bagebi sunt raulesoba azotsa de tutia saciroebs. Asta se izleba dacă ucideți isete elemente bișetane rogorebice a manganumi, kaliumi, boridar, kenișamsoli, niadagis gamusakwebi, niutierebebi. Tu niadagi mjauia, unda gamovic enot posporic. Bagis saciroebebis dasat genat sasuruelia gagetes niadagis adam scenaris ksovilis analize. Amam sahureba spermerebs agroservis centris adgilobrivi sa informațiu sa consultațiu sam sahurebis tavazobe. Girebuleba tana da finansebit odzdaati varia. Rachei heba pesticidebs, gamoi genet, holodim șentrova și tu amas moitho, sauele monitoringida, auzilebat gaitualistinet, amindis monacemi bidam, cenare ta zardis periodi. Auzilebeli pirovari, sloșeva moțmot, niadagis mșavianova, tenianova de simpurive. Ai rați, șuen spirueli pirovari, se spirova unde șeva sulot. Șemdrom cu gada divart, laboratorul glevaze. Poti ia cu galsinjot, mșavianova, ramdenieris. Ai. Zumot mjavianovas, normaluri mjavianova aris. Așa gvizlia tenianovas gau zumot. Obzandit ager. Aha, tenianova. Chuen zumot tenianovas. Niadagis. A, tchuena chehedec ra aris. Normaluri. Dasashvebi tenianova aris. Da, zumot simkrives. Aseve, rogori, camtariano baris, aerația, niadagi rogori aris, rogori cu ebe, da, cu la peri. Tamușa e buli rogori aris, nahot, simcrive. Abaton, ce s-a nișnat? Esroța arciadis, mașin camcrive buli aris, niadagi cu ebe, pena, da, s-a cirev, scoanei da mușa e bas, scoanei agrotehnicas. Ai ce în laboratoria? Romel să ce uiți lia ceuen. Cuvela elemente B. Cauac e tot analizi, niadagis. Razeț și hargeba este reactive B. Romelic, trez dreobit, tana da finanse vita țarist, deci deva o zda atilari. Niadagis, struliga moculeva. Sotan alechi, o trin nasui mari aris da egi, arșe uiți lia ceuen, sa velem după mare uba și niadagis analizi cauac e tot. Amitom, unda, ავიღოთ ნიმუში და ლაბორატორიაში უნდა წავიღოთ. ასეთი ნიმუშის აღება ხდება 10-15 ადგილას თქვენს საკარმიდამო ფართობში, რომ მივიღოთ სრული ანალიზი, პასუხი. Როგორც უკვე აღნიშნეთ, ბაღის მოვლა და სასუქებისა და პესტიციდების სწორი და დროული გამოყენება ნარინჯისფერი ნაყოფის მოსავლის ხარისხობრივ და რაოდენობრივ მაჩვენებლებს მნიშვნელოვნად ზრდის. Odată ახლა ვნახოთ, როგორ აისახება ამ რეკომენდაციების გათვალისწინება თქვენს მოსავალსა და შემოსავალზე თუნდაც ამ ეტაპზე. Თუ ზემოთ ჩამოთვლილ აგროტექნიკურ სამუშაოებს დროულად და ვადების დაცვით ჩაატარებთ, თქვენი მოსავალი სულ მცირე 30%-ით გაიზრდება. Ეს იმას ნიშნავს, რომ თუ თქვენ აქამდე მოყავდათ 10 ტონა მოსავალი, ახლა მისი რაოდენობა 13 ტონა იქნება. რაც შეეხება ხარისხობრივ მაჩვენებელს, დიდი ალბათობით მისი ზრდა 20%-ს მიაღწევს. Acest შემთხვევაში თქვენს მიერ მოწეულ მოსავალში სტანდარტული მანდარინის წილი 80, ხოლო არასტანდარტულის 20% იქნება. Შესაბამისად, თქვენს მიერ მიღებული შემოსავალი სტანდარტული ნაყოფის რეალიზაციის შემთხვევაში 5200 ლარი, ხოლო არასტანდარტული შემთხვევაში, რომელიც ახლა 2 ტონასა და 600 კილოგრამში ადგენს, 520 ლარი იქნება. საერთო ჯამში კი მიღებული შემოსავალი 5720 ლარს მიაღწევს. Კიდევ ერთხელ გვინდა აღვნიშნოთ, რომ ეს შემოსავალი მიიღება იმ პირობით, თუ ფერმერი მანდარინს ყიდის ბაღიდან და არ უხდება შეფუთვის, ტრანსპორტირების, მუშახელის ანაზღაურების და სხვა ხარჯების გაღება. Ამ შემთხვევაში მიღებული შემოსავალი პირველად დაანგარიშებული შემოსავლის რაოდენობას 1920 ლარით აღემატება, რაც ფერმერისთვის არც თუ ისე მცირე დამატებითი სარგებელია. Mandarinis aghiba shenakhva misi moqvana realizatsiis tsiklis ert-erti umnishnelovanesi etapia. Shezleb tu ara mis sarpianad realizebas, es metzilad imazia damokidebuli da itsav tu ara misi aghiba shenakhvis tseseps. Krepis kargi praktikis gatvalistsinebit sasuruelia rom mandarinis naqopi qoveltvis sekatorit moqripot.
კრეფისას ყუნწი მოჭერით, რაც შეიძლება მოკლესე, რადგან გრძელმა ყუნწმა ყუთში ჩალაგების შემდეგ შესაძლოა სხვა ნაყოფები დააზიანოს. მოსავლის აღებისას მანდარინი უნდა იყოს მშრალი. ასევე ეცადეთ არ დააზიანოთ მისი კანი. კრეფისას პირველ რიგში მცენარეს მოაშორეთ დაავადებული ნაყოფი, რათა არ მოხდეს სოკოვანი დაავადებების გავრცელება და დაიცავით სანიტარული წესები. შენახვისას მანდარინი უნდა იყოს მშრალი და გაწმენდილი. შენახვის ოპტიმალური ტემპერატურა 5-6 გრადუსია, ხოლო ტენიანობა 85-90%. შენახვისას აუცილებელია საცავის პერიოდული ვენტილაცია, რათა თავიდან აიცილოთ მანდარინის მიერ გამოყოფილი გაზების დაგროვება. შესანახად რეკომენდირებულია სამაციურე მეურნეობა, სადაც ნაყოფის პირვანდელი სახით ხანგრძლივად შენარჩუნებისთვის ოპტიმალური პირობებია შექმნილი. აჭარაში უკვე არსებობს კერძო კომპანიები, რომელთაც ციტრუსის შენახვისთვის განკუთვნილი დიდი ტევადობის სამაციურე მეურნეობები გააჩნიათ. აქ ერთი ტონა მანდარინის ერთი თვითან თვენახევრი შენახვა მაქსიმუმ 100 ლარი დაგიჯდებათ. ხარჯი გაგინახევრდებათ, თუ მოსავლის შენახვას დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით მოწყობილ სამაციურე მეურნეობაში გადაწყვეტთ. აქედან გამოსული პროდუქციის რეალიზება შემდეგ თავისუფლად არის შესაძლებელი, იმიტომ რომ აი ამ პროდუქციაზე არ მიმდინარეობს ინტრამოლეკულური სუნთქვა, აი ამ პროდუქციაზე, აი ამ ტემპერატურაზე შენახვის დროს არ მიმდინარეობს ის უარყოფითი გარდაქმნები, ქიმიური გარდაქმნები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს სიდამპლე, გარეგნული სიშავე და სხვა ბაქტერიული ჯგუფის თუ სოკოური ჯგუფის განვითარება. ვინახავთ იმ უპირატესობით, რომ არ გვეძლება ვიტამინების დაკარგვის შესაძლებლობა. ესე იგი, ვინარჩუნებთ ვიტამინებს, ვინარჩუნებთ მის მშრალ ნივთიერებებს. არ არის პროდუქტი გაუწყლოებული, გარეგნულ სახეს ინარჩუნებს პირვანდელი სახის დონემდე. და ეს არის ყველა ის შესაძლებლობა, რითაც ნედლეულის უნარჩუნდება თავისი სახე და შემდეგ იგი თავისუფლად მზად არის სარეალიზაციოდ. მანდარინის რეალიზაცია ის ეტაპია, სადაც მთავრდება აგრონომია და იწყება აგრობიზნესი. შესაბამისად, მიიღებ თუ არა მეცარგებელს, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის და რა ფაში გაყიდით თქვენი შრომის ნაყოფს. ჩვენ დავიანგარიშეთ სარგებელი იმ შემთხვევისთვის, როდესაც ფერმერი კარგი მოვლის პირობებში მიღებულ მოსავალს საკუთარი ბაღიდან სეზონზე ყიდის. ახლა ვნახოთ, როგორი იქნება სარგებელი იმ შემთხვევაში, თუ ფერმერი გადაწყვეტს, რომ მოსავალი შეინახოს და მოგვიანებით გაყიდოს. თებერვალი და მარტი წლის ის თვეებია, როდესაც მანდარინი ბაზარზე დეფიციტურია. და სტანდარტული მანდარინის 1 კილოგრამზე სულ მცირე 1 ლარსა და 50 თეთრს აღწევს. ასეთ შემთხვევაში, მართალია ბაზარზე რეალიზაციისთვის განკუთვნილი მოსავალი საშუალოდ 10%-იან დანაკლის განიცდის. ანუ ჩვენ შემთხვევაში სტანდარტული სწილობრივი 10 ტონიდან და 400 კილოგრამიდან 9 ტონამდე და 360 კილოგრამამდე მცირდება, თუმცა სარგებელი მაინც დიდია. გერძოდ, სტანდარტული ნაყოფიდან, რომელიც შენახვისას დანაკლისის გათვალისწინების შემთხვევაში, როგორც უკვე აღვნიშნეთ, 9 ტონას და 360 კილოგრამს შეადგენს, შემოსავალი 14040 ლარამდე იზრდება. რაც შეეხება არასტანდარტულ ნაყოფს, ბუნებრივია ამ პერიოდისთვის ის სრულად არის რეალიზებული და მისგან მიღებული შემოსავალი 520 ლარს შეადგენს. საერთო ჯამში ფერმერი ღებულობს 14560 ლარს. თუ ამას გამოვაკლებთ სამაციურე მეურნეობაში შენახვის და ტრანსპორტირების ხარჯებს, რაც ერთად აღებული 1500 ლარში ადგენს, დაგვრჩება 13060 ლარი. ეს კი 7360 ლარით აღემატება მანდარინის სეზონზე დაკრეფისთანავე რეალიზაციისგან მიღებულ შემოსავალს. თუმცა იმისათვის, რომ ასეთი შედეგი მივიღოთ, კიდევ ერთი დეტალი უნდა გავითვალისწინოთ. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც მცენარის პროდუქტიულობაზე ახდენს გავლენას, მისი ხანდაზმულობაა. აჯანყება სამაციანას იწყება საბჭოთა ციტრუსების სამშობლოს. საქართველოს ციტრუსოვანთა მთელი მოსავლის თითქმის 1/3 აჯარაზე მოდის. აჯარაში არსებულ მანდარინის ბაღებში მცენარეების ხანდაზმულობა რეგიონში მეციტრუსეობის განვითარების ერთ-ერთი მთავარი შემაკერხებელი ფაქტორია. იმის გათვალისწინებით, რომ მათი უმრავლესობა 60-იან წლებში ან უფრო გვიან არის გაშენებული, ნერგების საშუალო ასაკი 50 წელს აღემატება. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ თქვენს ბაღში მოიპოვება ნახევარსაუკუნოვანი მცენარეები, მათი ნაყოფიერება სულ მცირე 20-30%-ით არის შემცირებული. მანდარინი, ფორთოხალი და ლიმონი აქედან დიდი რაოდენობით იგზავნება საბჭოთა კავშირის ყველა კუთხეში.
Სწორედ ამიტომ სპეციალისტების რეკომენდაცია პერიოდულად მოხდეს ჯიშთა განახლება. Ამ ხრივ კარგ შედეგს იძლევა საადრეო მანდარინის გაშენებაც. აღსანიშნავია, რომ მისგან სეზონის დასაწყისში მიღებული შემოსავალი თებერვალ-მარტში რეალიზებული ციტრუსის შემოსავალს უთანაბრდება. Ახლა ერთდროულად ვერცერთი მეწამერი და არცერთი მოსახლე, რა თქმა უნდა, არ აიღებს და თავის ძველ ნარგავობას არ შეცვლის, მაგრამ მის საგარმიდამო ნაკვეთში ის ხეები, რომლებიც დაკნინებულია, მექანიკურად დაზიანებულია, მას მე რეკომენდაციას მივცემდით და ვაძლევ ჩვენ ამ რეკომენდაციას, რომ თანდათანობით ეს მისი ნარგავობა თავის საგარმიდამო ნაკვეთში თანდათანობით შეცვალოს. ეს იმას მიცემს, რომ შემოდგომაზე ადრეულ თვეებში, სექტემბერ-ოქტომბერში მოწეულ მთლიან მოსავალს მაქსიმალურად გამოიყენებს და რეალიზაციას გაუკეთებს. შექმნილია აჭარაში მოღვაწე მეცნიერ პრაქტიკოსთა სპეციალური ჯგუფი, რომლებიც მე ვიტყოდი არა ჯის გამოცდას, არამედ დაკვირვებას ახდენენ და ყველაზე უკეთესი, რომელიც აკლიმატიზაციისა და აპრობირების შემდეგ მოერგებიან ჩვენს კლიმატურ პირობებს, აი ისეთ ჯიშებსა და ნერგებს მივცემთ შემდგომ გახანებას და მასიურ წარმოებას, რომელიც თვითღირებულების ფასად მიეყიდება მოსახლეობას. ყველა ეს ჯიში შესწავლილია, გამოირჩევიან მაღალი ყინვაგამძლეობით, უხმოსავლიანობით და მავნებელ დაავადებათა მიმართ მაღალი მდგრადობით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეფექტი მაღალი ექნება ნებისმიერს. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ მეტი სარგებლის მისაღებად ციტრუსის შესახებ კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია გჭირდებათ, აუცილებლად დაგვიკავშირდით. ჩვენ შევეცდებით თქვენი ცნობის მოყვარობა მაქსიმალურად დავაკმაყოფილოთ და იმ აგროტექნიკური ღონისძიებების შესახებ, რომელთა საშუალებითაც მანდარინის მოსავლის რაოდენობრივ და ხარისხობრივ მაჩვენებლების გაზრდით დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. მანამდე კი ერთი კვირით გემშვიდობებით. ჩვენ ერთმანეთს ზუსტად 7 დღის შემდეგ შევხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.